განცხადებას არცელებს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო უწყების ინფორმაციით, მიმდინარე წლის ივნისიდან საქართველოში შეიზღუდა ავიაკომპანია ბელავიას ოპერირება ბოინგის ტიპის საჰაერო ხომალდებით. მათივე ცნობით სააგენტო შეისწავლის ავიაკომპანია ბელავიას მიმართ დაწესებულ ახალ სანქციებს და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდება შესაბამისი რეაგირება. სააგენტომ მგზავრთა ფრენების უსაფრთხოებისა და საავიაციო უშიშროების უზრუნველყოფის მიზნებიდან გამომდინარე მუდმივად ახორციელებს სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციებისა და სამოქალაქო ავიაციის წარმოებელი კომპანიების მიერ დაწესებული სანქციებისა და შეზღუდვების მონიტორინგს. სწორედ მწარმოებლის მიერ დაწესებული სანქციებიდან გამომდინარე საქართველოს სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ მიმდინარე წლის ივნისიდან შეზღუდა ავიაკომპანია ბელავიას ოპერირება საქართველოში ბოინგის ტიპის საჰაერო ხომალდებით. შესაბამისად ავიარეისები აღნიშნული ავიაკომპანიის მიერ საქართველოს მიმართულებით სრულდება ემბრეიარის ტიპის საჰაერო ხომალდებით. სააგენტო შესაბამის სახელმწიფო უწყებებთან ერთად დეტალურად შეისწავლის ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტის უცხოური აქტივების კონტროლის განყოფილების მიერ ავიაკომპანია ბელავიას მიმართ დაწესებულ ახალ სანქციებს და მხოლოდ ამის შემდეგ მოხდება შესაბამისი რეაგირება, ნათქვამია უწყების განცხადებაში.